ბათუმმა პირველად მოყვარულ და ვეტერან ჩოგბურთელთა შორის ტურნირ სუმასპინძლა. შეჯიბრში ლიტვის, უკრაინის, ბათუმისა და თბილისის მასშტაბით 25 ჩოგბურთელი მონაწილეობდა. სასტუმრო ინტურისტის თასზე ტურნირი 1 მაისს დაიწყო და დღეს დასრულდა. ერთეულთა და წყვილთა შორის გამარჯვებულებს სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ტურნირის მიზანს სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაცია, ტურისტების მოზიდვა და ვეტერანი ჩოგბურთელების დაახლოება წარმოადგენდა. სამომავლოდ ტურნირისათვის სისტემური ხასიათის მიცემა და მისი თვეში ერთხელ გამართვა იგეგმება. Я так думаю, что народ просто активнее. И поэтому, значит, второй... ბათუმის ჩოგბურთის კორტებზე ტარდება მოყვარულ და ვეტერან ჩოგბურთელებს შორის პირველობა ინტურისტის თასზე. მოგეხსენებათ, იწყება ტურისტული სეზონი, ეს არის ერთ-ერთი მოზიდვა ტურისტების და ჩამვლა ანალოგიურ ღონისძიებებში, რომელიც ჩვენ დაგეგმილი გვაქვს თითქმის პრაქტიკულად ყოველთვიურად ჩავატაროთ, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესი და ზოგიერთი ყოფილი ჩოგბურთელების სახლიდან გამოყვანა და ჩართვა ასეთ ღონისძიებებში.